ეს ცნობილი ვიდეო თამაშის მეხუთე ნაწილია, რომელმაც გინესის 7 რეკორდი უკვე მოხსნა. თამაში, რომელმაც ყველაზე მოკლე ვადაში დააგროვა 1 მილიარდი ამერიკული დოლარი. სათავგადასავლო ჟანრის თამაში, რომელიც გახდა ყველაზე გაყიდვადი პროდუქტი 24 საათში. ვიდეო თამაში, რომელიც გახდა გაყიდვების ჰიტი 24 საათში. ვიდეო თამაშებში ყველაზე ყურებადი ტრეილერი. გაზართობი პროდუქტი, რომელმაც ყველაზე მოკლე ვადაში, ანუ 3 დღეში დააგროვა 1 მილიარდი დოლარი. შეგახსენებთ, რომ იგივე თანხის დაგროვებისთვის ავატარს დასჭირდა საშუალოდ 1 თვე. ვიდეო თამაშების არსებულ ყველა ჟანრში ყველაზე გაყიდვადი თამაში 24 საათის მანძილზე. გასართობი პროდუქტი, რომელმაც დააგროვა ყველაზე მეტი შემოსავალი 24 საათში. მოკლედ 17 სექტემბერს მსოფლიოს მასიური ისტერია დაემართა. ყველაზე პოპულარული ვიდეო თამაშიც GTA 5, იგივე GTA 5-ით სიამოვნება მხოლოდ PlayStation 3-ის და Xbox 360-ის მფლობელებს შეუძლიათ, რადგან ამ ეტაპზე პერსონალური კომპიუტერი ტერებისთვის ამ თამაშის გამოშვება დაგეგმილიც კი არ არის. თამაშის მწარმოებელი კომპანია გახლავთ Rockstar Games-ი. ის არის ისეთი ცნობილი ვიდეო თამაშების ავტორი, როგორიცაა Max Payne-ი და L.A. Noire. დავუბრუნდა GTA 5-ს. პრინციპში ინოვაციური სიახლეები აქ ცოტა, მაგრამ თამაშის გრაფიკა, ქალაქის რეალისტური არქიტექტურა, თვალწარმტაცი ლანდშაფტი, მისიების სირთულე, მათი შესრულების თავისუფლება და ათასობით დახვეწილი დეტალი ქმნის იმდენად ძლიერ და შთამბეჭდავ ეფექტს, რომ ნებისმიერი გეიმერისთვის ამ თამაშის შემდეგ ნებისმიერი სხვა წინამორბედი ინტერაქტიული თამაშის ყურებაც კი უინტერესო და მტანჯველი სანახაობა იქნება. სწორედ ამიტომ მან უკვე მოხსნა მთელი რიგი რეკორდები. გამოსვლიდან მხოლოდ 24 საათში გამოიმუშავა 8 მილიონი დოლარი. მილიარდი დოლარის გამომუშავებას კი თამაშმა სულ რაღაც 3 დღე მოანდომა. რა თქმა უნდა, ეს რეკორდული და შთამბეჭდავი მონაცემები ყოველდღიურად იზრდება. დავუბრუნდეთ თამაშის ესთეტიკას. ლოს სანტოსის ხედები ნამდვილად შთამბეჭდავია. კალიფორნიის მზიანი და ფართე ქუჩები, ათობით ნაცნობი შენობა ნაგებობა და სხვადასხვა ფილმებში ნანახი პეიზაჟები. მოკლედ, ვირტუალური ლოს ანჟელესი ასეთი რეალისტური ჯერ არც ერთ ინტერაქტიულ თამაშში არ ყოფილა. რაც მთავარია, GTA 5-ში ვირტუალური სამყარო იმდენად ცოცხალი და მრავალფეროვანია, რომ ზღვარი ვირტუალურსა და რეალურს შორის რთული გასავლებია. სიუჟეტის მრავალფეროვნება და მისიების შესრულება დიდი ქალაქების ცხოვრებისთვის დამახასიათებელი ყველა დეტალით. ასევე თქვენ შეგიძლიათ გაახციოთ ქალაქიდან, სადაც შეხვდებათ ტბები, მეთევზეები და თუ ტყეში მოხვდებით, იქ აუცილებლად შენიშნავთ ტყის პატარა ბინადრებს. Rockstar-ის ცნობილი თამაშის მეხუთე ვერსიაში მრავალფეროვანი სიუჟეტის გარდა საინტერესო და მრავალფეროვანია სიუჟეტის გმირებიც. აქ შეხვდებით მაიკლს, ყოფილ ბანკების მძარცველს, მოწმის დაცვის პროგრამის გამომოწყენილს, რომელსაც კარიკატურული ოჯახი და პირადი ფსიქოლოგი წყავს. ხოლო რაც შეეხება შემდეგ გმირს, ფრანკლინს, იგი ახალგაზრდა და ამბიციური პერსონაჟია გეტოს დასახლებიდან, რომელიც მიზანდასახულად ცდილობს მაღალ სოციალურ საფეხურზე მოხვედრას. და ბოლოს, ყველაზე მოხერხებული, სასტიკი და შეშლილი გმირი სახელად ტრევორი. იგი ბავშვობიდან დაკავშირებულია ნარკოტიკების და იარაღის კონტრაბანდასთან. ეს ტრიუმვირატი გაცილებით თვალშისაცემი და დასამახსოვრებელი პერსონაჟები არიან, ვიდრე თქვენთვის უკვე კარგად ნაცნობი ნიკო ბელიკი. ამ სამი გმირიდან ნებისმიერ დროს შეგიძლიათ თქვენთვის სასურველის არჩევა. ეს მომენტი თამაშის დინამიკას და ექშენს საგრძნობლად ზრდის. მაგალითად, ვიდრე რომელიმე გმირი შედარებით წყნარ სიტუაციაში ასრულებს მისიას, რომელიც მისი პერსონაჟის ხასიათის სრულად გამოსამჟღავნებლად არის აუცილებელი, ამ დროს შეგიძლიათ გადაერთოთ სხვა პერსონაჟში, რომელიც კისრამდეა ჩაფლული სრულ საბრძოლო ექშენში. ეს არის თამაში, სადაც მოწყენა გაგიჭირდებათ. ამ თამაში აქტუალური და სიუჟეტისთვის შესაბამისია რადიოსადგურებით და ტელევიზიით გადმოცემული ინფორმაციაც კი. მაგალითად, თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა აუქციონში და შეიძინოთ საკუთარი როტვეილერი. ზღვაში კატერით ან სკუტერით გადაადგილებისას თქვენ თავისუფლად შეიძლება შეამჩნიოთ ზვიგენი, რომლის გამოწვევის შემთხვევაში ის ან შეგჭამთ, ან პირიქით თქვენ მოინადირებთ მას. მანქანების გარდა ასევე შეგიძლიათ მართოთ თვითმფრინავი და ვერტმფრენები. მოკლედ, ეს არის სრულიად ახალი თაობის თამაში, რომლის მთავარი ღირსებები შეიძლება ასე ჩამოვთვალოთ: რეალისტური გარემო და ქალაქი, სადაც ყოველთვის შეიძლება დაკავდეთ რაიმე საინტერესო საქმით, საინტერესო სიუჟეტი და მრავალფეროვანი მისიები, გამორჩეული პერსონაჟები, ავტოპარკის მრავალფეროვანი არჩევანი, ბევრი დახვეწილი და საინტერესო კონცეპტუალური დეტალი, რომელსაც ყოველი მორიგი თამაშისას აღმოაჩენთ ხოლმე. რაც შეეხება ნაკლს, იმის გათვალისწინებით, რომ ეს მაინც არის ვიდეო თამაში და არა რეალური ცხოვრება, მათი შემჩნევა და ხაზგასმა იმდენად რთულია, რომ არ ცხირს.
ეს თამაში უკვე საკმარისი მიზეზია საიმისოდ, რომ თქვენ თავისუფალი დრო და ვიდეო თამაშების მიმართ არსებული სულ მცირე ინტერესიც კი მიუძღვნათ ახალ შეგრძნებებს და თავგადასავლებს. ეს არის თამაში, რომლის გამოც ღირს კონსოლის ყიდვა. ხოლო ვისაც უკვე გაქვთ კონსოლი, რამდენიმე საჭირო ინფორმაცია თქვენთვის. თუ თქვენი Xbox 360 2008 წლამდეა გამოშვებული, შესაძლოა დააფიქსიროთ გაჭედობები და პრობლემები. თუმცა ეს პრობლემა მოგვარებადია და ამაში დაგეხმარებათ Microsoft-ის ოფიციალური საიტი. ასევე უნდა გაითვალისწინოთ, რომ თამაშის Xbox-ზე დაინსტალირებისთვის საჭიროა 8 გიგაბაიტი თავისუფალი მეხსიერება და თუ თქვენს კონსოლს ეს უკანასკნელი არ გააჩნია, აუცილებლად დაგჭირდებათ დამატებითი გარე მეხსიერება Winchester-ის ან ეგრეთ წოდებული ფლეშკის სახით. PlayStation-ის მფლობელებისთვის კი ასეთი საჭიროება უბრალოდ არ არსებობს.